დრო, როცა ალექსანდრე მაკედონელი უკვე აღარ იყო. ქვეყნები იშლებოდა, ძალაუფლება იცვლებოდა, ხოლო კავკასიაში, ქართლის მიწაზე მეფე აღარ სუფევდა. ამ ქაოსში იბადება ადამიანი, რომელსაც ისტორია გაგვახსენებს როგორც პირველ ქართველ მეფეს, ფარნავაზს. დადიხარ აქ და გრძნობ, რომ თითოეულ ქვას, თითოეულ ბალახს შენი დაჭერა უნდა. უნდა რომ არ გაგიშვას და მოგიყვეს ამბავი, რომელიც ჯერ არავინ იცის. ეს არის ადგილი, სადაც ორი ისტორია, წარმართული და ქრისტიანული, ხვდება ერთმანეთს. საქართველო აქედან დაიწყო. ეს არის ბაგინეთი, ფარნავაზის ქალაქი, ჩვენი ფესვების.